სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ამინ. ზმანო და დანო ის დიდებული დღეები, რომელიც ჩვენ აქ გავიარეთ, გაახსნა მომდევნო კვირა, მოკლედ და რომლითაც ჩვენ ამ დიდებული დღეებით, ამ დიდი სიხარულ ძეცაში ვიყავით ამაღლებული, ეხლა ნელ-ნელა მე მგონი დავეშვით მიწაზე, ეხლა გადავიდეთ საქმეზე, ზმანო და დანო, ჩვენ უბრალოდ ისეთი დღეები გვაჩუქა უფალმა, რომ იმ დღეების გახსენება ჩვენ ყოველთვის ზეცაში აგვამაღლებს. და მე ამ ქვეყნიური ცხოვრების ორომტრიაში ისევ დავეშვებით ხოლმე, გავიხსენებთ იმ დღეებს ისევ ამაღლებით ზეცაში და მე მგონი მთელი ცხოვრება ჩვენ აი ამ დიდებულ საბურთალოს ამ ცენტრში ამ მოსახლეობას ესე გვექნება. ხან ავფრინდებით, ხან ჩამოვფრინდებით. აი ხა ისევ გამახსენდა და ისევ აფრინდი მე მგონი ზეცა. ზმანო და დანო, მე მრჩება შტაბ-ჭრილება ასეთი, რომ სანამ ტაძარი აშენდებოდა, თითქოს ჩვენმა უბნელებმა დიდი ბრძოლა გადავიხადეთ, გავიმარჯვეთ და შემდეგ აი როგორც რომის ტრიუმფალური თახში რო გაივლიდნენ გამარჯვებულები, ასე ტრიუმფით შემოვედით აი ამ თახში შემოსასვლელია და აი ამ ტაძარში ზმანო და დანო. მართლაც ზმანო და დანო რაღაც უდიდესი გამარჯვება იყო ეს ზმანო და დანო. ასე რომ როგორც ყველა გზა რომში მიდიოდა, საბურთალოზე ყველა გზა ასე მგონია ამ ტაძარში მოდის ზმანო და დანო. მოკლედ ეხლა საქმეზე გადავიდეთ და საქმე რა არის? მღვდლის საკვირაო ქადაგება რა არის? მან უნდა ამოირჩიოს ან სახარება და განმარტოს, ან სამოციქულო, ან ისაუბროს წმინდანებზე. მე დღეს მინდა შევაჩერო თქვენი ყურადღება ორ დიდ წმინდანზე და შემდგომ სამოციქულოზე ზმანო და დანო. ეს ორი დიდი წმინდანია, თუმცა დღეს დიდმოწამე მერკვირის ხსენებაც არის, ეს ორი დიდი წმინდანია, ქალწულ მოწამე დიდმოწამე ეკატერინე და ღირსი დედა მასტრიდია. ესენი იყვნენ ზმანო და დანო, ორი ულამაზესი ქალწული. იცით როგორი სილამაზის? აი, როგორც ძველ ქართულად ქმნურ კეთილ ფრია. ესე იგი ჩვენ ვიცით, ქმნურ კეთილი არის მადლობა ღმერთს საქართველოში, არიან ესეთი ლამაზი ქალები, მაგრამ ქმნურ კეთილ ფრია რას ნიშნავს? აი მაგალითისთვის, ქმნურ კეთილ ფრიად ჩემი აზრით არის ლიკა ქავჟარაძე, აღმატებული სილამაზე. ასევე მაკა ასათიანი, ჩემი აზრით. ასევე ჩვენი მრევლია, ამ ტაძრის მრევლი მამა გიორგის მრევლია, ასევე მარიამ ასათიანი, მე მგონი დღესაც გვესწრება. ასე რომ ესენი არიან ესეთები ქმნურ კეთილ ფრია. აი ქმნურ კეთილი ნიშნავს ძალიან ლამაზი ზმანო და დანო. მაგრამ აღმატებულები აი ქმნურ კეთილ ფრია. ნუ არის კარგი გოგონები, არის საშუალო გოგონები და ასე შემდეგ. აი ასეთი დიდი სილამაზის იყო მასტრიდია და ასევე დიდი სილამაზის იყო დიდმოწამე ეკატერინე ზმანო და დანო. ეხლა მასტრიდიას როგორ მინდა შევეხო? ეს ულამაზესი ქალწული ღირსი დედა მინდა შევეხო ესე და სული სასარგებლო მიიღო თქვენს. ერთმა ჩემმა მრევლმა მითხრა, რომ ერთხელო დედაო, დაახლოებით 75-78 წლის დედა, რომელსაც არ ეთქვა აღსარება, დავითანხმე და წავიყვანე ეკლესიაში. რომ მივედით და აღმოჩნდა ეს დღე მასტრიდიის ხსენება და მივედით მოძღვართანო და ამ მოძღვარს ქონია ესეთი წესი, რომ შენო ესე იგი თუ ეკლესიური სახელი არ ერქვა ადამიანს, მაშინ მას ზმანო და დანო დაარქმევ და წაუკითხავდა ლოცვას წმინდანის სახელს და მერე ესე იგი აზიარებდა, მიიღებდა აღსარებას და აზიარებდა. მივიდა ეს ქალი თურმე და უთქვია, რა ქვია, მე მგონი რაღაც ერქვა მოკლედ აღარ მახსოვს, არა ეკლესიური და შენ დღესო მოდიო დაგარქმევ სახელს სანამ აღსარება სიტყვიო წმინდანისო და წაუკითხია ლოცვა და დაურქვია მასტრიდია.
ეს ქალი გაუგნებულად ზმანოდადან უყურებს გაყურებული თურმე საქმე რაში თურმე ეს ქალი ყველაფრით კარგი ქალი მაგრამ აი ესეთი ცოდვა ქონდა ერთი რომ არ ელაპარაკებოდა თავის მეზობელს რომელსაც ერქვა მასტრიდი და თურმე ამბობდა რომ არც დაველაპარაკები არასოდესო და აი ზმანოდადან ღმერთმა ისეთი სასწაული მოულინა რომ ამის შემდეგ აბა რაღაც ისამდა და იმ წამსვე მიუტევა ზმანოდადან მასტრიდია ეს ულამაზესი ქალი ამ ულამაზესმა ქალმა ზმანოდადანო ეს ახლა მიუღებელია რა თქმა უნდა ეს ახლა ამის გაკეთება არავის არ შეიძლება ეს მასტრიდიას ესე მოუვიდა ზმანოდადანო ერთი ბიჭი გადაეკიდა ისე შეუყვარდა მასტრიდია აღარ ეშვებოდა და ეკლესიაში ვეღარ დადიოდა და მერე სახთან იდგა მოკლედ ცხოვრება გაუმწარა აი რას ნიშნავს როცა ზმანოდადანო ვინმე გიყვართ ესე სამხრივად ეს ძალადობა არ შეიძლება არა უნდა მიიღოთ ღვთისნები და დაანებოთ იმ გოგონას თავ ან გოგონებიც არის ზოგიერთი ტირის ზმანოდადანო შეყვარებული დავკარგეო არ შეიძლება ესე არ შეიძლება ეს ღმერთმა აგაშორათ ესე ის და აი მასტრიდიას გადაეკიდა და ბოლოს მასტრიდიამ უთხრა შემოუშვითო შემოვიდა და რა გინდაო ჩემგან მეო გიждდებიო შენზეო დაიშოქა ისე მიყვარხარ რა მოგწოს ჩემშიო თვალებიო და დაითხარა თვალები ზმანოდადანო მასტრიდია ესე იგი ღვთისათვის რა თქმა უნდა ეს არ შეიძლება არ არის სწორი ზმანოდადანო მაგრამ აი მასტრიდიამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის რომ არ დაკარგოდა ესე იგი ქრისტესკენ გზა ზმანოდადანო და მაგრამ კიდევ ვიმეორებ ეს ახლა ასახსნელი საკითხია ესეთი რამ არ მომხდარა არასოდეს როგორც მე მახსოვს მარტო მასტრიდიამ გააკეთა მაგრამ და ასეთი ქმედებები და რაღაც მსგავსი არავინ არ უნდა მოიმოქმედოს ყველაფერი ყველა მოძღვრის ლოცვა კურთხევით უნდა გააკეთოს მაგრამ აი ესე მოხდა და მე მთელი ცხოვრება გაატარა ზმანოდადანო აი ასეთ სიწმინდეში და დააკვირდით რას აკეთებდნენ წმინდანები დააკვირდით როგორები იყვნენ ძველი ქრისტიანები ზმანოდადანო რომ არაფერს არ წარმოაჩენდნენ აი რაც ისეთი იყო რომ მოყვასზე აი ზემოთ დაგაყენებდა ხო წმინდანები და საერთოდ ძველი ქრისტიანები თუ მდიდრები იყვნენ ზმანოდადანო ისე იქცეოდნენ ვით არ სახარიბნი აი როგორც აბრაამი უმდიდრესი კაცი იყო ერთი სასახლე არ ააშენა დაჯდა კარავი გაშალა მუხის ქვეშ და იქ იყო ზმანოდადანო იქ იღებდა და უპოვარებს სტუმრებს უჩოქებდა ფეხებს ბანდა თვითონ გაუშლიდა სუფრას, ესე იგი ხო ამდენი მსახური ყავდა, თვითონ ემსახურებოდა ზმანოდადანო აი ამ უბრალო ხალხს და ასეთი დიდი სტუმართმოყვარეობის და თანმდაბლობის გამო ღმერთი ისტუმრა, იცი თქვენ, ძველი აღთქმიდან ზმანოდადანო. აი ასეთივე იყო სვეტი ცხოველში რო შეხვალ, ბევრჯერ მითქვია მეორე თუ მესამე სვეტის დასავლეთ ფასადზე ღორის თავიანი წმინდანია გამოსახული. პირველად მეგონა კომუნისტებმა დაამახინჯეს მეთქი. მე როცა წავიკითხე მოწამე ქრისტეფორეს ცხოვრება, ეს იყო ულამაზესი მამაკაცი და იმდენად აბყოლებდა მრევლის წევრებსაც კი რომ შევიდოდა ტაძარში, ესე იგი მოწონდათ გოგონებს და დაბყოლებული იყვნენ და ილოცა ღმერთო დამამახინჯო და მე მართლაც ისეთი ავადმყოფა შეეყარო დამახინჯდა ღორის სახე მიიღო აი როგორები იყვნენ ძველი ქრისტიანი ჩვენ კიდევ რამე თუ რამე გაგვაჩნია რამე თუ პირატესი ვარ ამაყობ ყველაზე დიდი აპარტავნება არის სულიერი აპარტავნება გონებრივი მონაცემები რო გაქვს დიდი და რო ამპარტავნებ განათლება რო გაქვს და ხედავ ჩვენ ტელევიზიით რა დღეში არიან ეს არის სულიერი ავადმყოფობა ზმანოდადანო სულიერი ავადმყოფობა ზმანოდადანო ეკატერინე დიდმოწამე ასევე ულამაზესი ქალი ქალწული იყო მეფის თავმომავალი უმდიდრესი და კიდევ საინტერესო ძალიან ჭკვიანი და ძალიან განათლებული ყველაფერი ქონდა ამ ქვეყნიური და ყველაფერი ღმერთს შეწირა ზმანოდადანო მან ესე იგი სასწაული პაექრობა მოიგო სასწაულად გაიმარჯვა იმპერატორმა მოიყვანა 40 რომის იმპერიის 50 საუკეთესო ბრძენი 50 საუკეთესო ქურუმი და
შეაჯიბრა და ეკატერინემ გაიმარჯვა ამ პაექრობაში და ეს 50-ვე ქურუმი მოიქცა და მოწამეები გახდნენ. დღეს არის მათ ხსენი. წარმოიდგინე. და რითი გაიმარჯვა? იმით რომ მან წარმოუჩინა წარმართული სამყაროც ელოდებოდა უთხრა ეკატერინემ მოგვებსა და ბრძენ ხალხს რომაელებს წარმართებს წარმართული სამყაროც მიუთითებდა ქრისტესკენო და მერე წინასწარმეტყველები მიუთითებდა და მიუთითებდა. მან ძმანო და დანო ძალიან ბევრი მოუყვანა ადგილი წარმართული ფილოსოფიიდან, წარმართული ლიტერატურიდან, განსაკუთრებით აღსანიშნავია ძველ რომაელთა წინასწარმეტყველების წიგნი წარმართული, სადაც პირდაპირ წერია გაოცნები, რომ კაცობრიობას არაფერი ეშვენება, სანამ ღმერთი თვითონ არ ჩამოვა დედამიწაზე და ჩამოვა დედამიწაზე, დაეხმარება ადამიანებს, გაეკვრება ჯვარს არ წერია, მაგრამ ეწამება, აწამებენ, მოკლავენ და ამ სიკვდილით გადაარჩენს კაცობრიობას. პირდაპირ ასევე მოუყარა ჩინური სიბრძნიდან ძმანო და დანო, როცა ჩინელი წარმართები ესეთ რამეს წერდნენ თავიანთ წიგნებში, რომ ოქროს ბიჭუნა უნდა გამოჩნდეს, ქრისტეს შობამდე ზუსტად აი ესეთი რამ დაიწერა ჩინურ წიგნში, სიბრძნის წიგნში ძმანო და დანო და ეს ბიჭუნა იხსნის, ოქროს ბიჭუნა იხსნის კაცობრიობასო ძმანო და დანო და სხვა მრავალ. ძმანო და დანო ეკატერინე რას ნიშნავს ეს პაექრობა? ეს ნიშნავს, რომ ქრისტიანობას ვერც ერთი რელიგია და ვერც ერთი იდეა დედამიწაზე ვერ შეედრება. ჭხილის ოდენათაც კი ძმანო და დანო. აი მე ერთ ნაწყვეტს და თან განმარტავ, წავიკითხავ თანამედროვე ღვთის მეტყველის ქადაგებიდან, ერთ-ერთი თანამედროვე ღვთის მეტყველის ქადაგებიდან ძმანო და დანო, რომელიც ქრისტიანობის უპირატესობას ესე წარმოაჩენს. მიაქციეთ ყურადღება. პიროვნების თავისუფლების ცნებები, პიროვნებისა და თავისუფლების ცნებები განუყოფლად არიან დაკავშირებული ერთმანეთთან. ქრისტემ გაგვიხსნა ჩვენ თავისუფლების უსაზღვრო სიმცეები, როგორც ზიასვლის, რას ნიშნავს ძმანო და დანო? თქვენ იცით, რომ წარმართულ სამყაროში მრავალ რელიგიაში, მრავალ იდეაში ესე არ არის როგორც ქრისტიანობაში. ქრისტიანობაში ყველა თავისუფლებია. ყველა არ არსებობს პავლე მოციქული ამბობს, არც ქალი, არც კაცი, რაიმე უპირატესობა, არც ეროვნება, არც ფერადკანიანო, არაფერი არ არსებობს, ყველანი ერთი, არც მეფე, არც აზნაური, არც გლეხი, არც თავადი, არავის არა. ქრისტიანობაში ვართ ყველა ერთნი ძმანო და დანო. მაგრამ ესე არ არის სხვადასხვა რელიგიებში, ესე არ არის სხვადასხვა იდეებში ძმანო და დანო. აი მაგალითად არის რელიგიები, სადაც ძმანო და დანო ქალს არარაობად თვლიან. პირდაპირ წერია, ქალი ურთხი, წემე, თითქმის განადგურებამდე შეგიძლია მიიყვანოს. წარმოიდგინე და როგორ ახამაღლებს ქალს ქრისტიანობა ეხლა რომ დაიწყეს და გამოიდეს თავი უთომ აი დემოკრატები, აი დემოკრატიულ ევროპაში და ამერიკაში ქალს როგორ იცავენ. ვინ გითხრა ქრისტიანობაში ეს ძმანო და დანო უპირველეს ყოვლის ქალი ამაღლებულია. მენელსაცხებელი დედები გაიხსენენ. აღდგომის შემდეგ, თომა ახალი კვირის შემდეგ პირველს ვისაც იხსენიებს ეკლესია დედებია ძმანო და დანო. ქალები და არა კაცები, დედები. ძმანო და დანო არის რელიგიები, სადაც და იდეები, სადაც მოცემულია, რომ შენ, სადაც როგორი აზრია გატარებული, შენ ვერ ცხონდები თუ არა ხარ ამა და ამ ერის წარმომადგენელი. ეს ძმანო და დანო, ასე რომ რელიგიის გამსაზღვრელი ნიშანი რა არის? ზნეობა. ზნეობით ქრისტიანობა ძმანო და დანო ვერავინ ვერ შეედრება. ჯერ მარტო წარმართულმა სამყარომ ერთი ასკეტის შვა დიოგენი, ხო იცით ისტორიიდან, ერთადერთი თელმა წარმართულმა სამყარომ შეიძლება ვთქვათ, ყველა რელიგიებმა ერთად აღებული ერთადერთი დიოგენი და ქრისტიანობამ რა გააკეთა ძმანო და დანო? ჯერ მარტო ნიტრიის უდაბნოში ერთი პერიოდი რო არ იყო მე-4 საუკუნე
ერთ მონასტერში 5000 ბერი იყო და აქედან 500 იყო სასწაულთ მოქმედი და ბრძენი. სულიწმიდით ლაპარაკობ. მარტო ნიტრიის უდაბნო ხوارი. თქვენ ხო იცით რამდენი მონასტრები იყო? ჯერ საქართველო ავიღოთ, რუსეთი ავიღოთ, ევროპა ავიღოთ, სულ სავსე იყო მონასტრები ძმანო და დანო. რამდენი საუკუნე გავიდა და რამდენი ასკეტი დაბადა ძმანო და დანო ქრისტიანობამ. აი უპირატესობა ქრისტიანობის ასე რომ ძმანო და დანო დღეს რომ გაიგონეთ და ვინმე იტყვის დამთავრდა ქრისტიანობის დრო, იცოდე არასოდეს არ დამთავრდება და უფრო მეტიც რაც უფრო დაბნელდება ზნეობრივად კაცობრიობა, მით უფრო გაანათებს ქრისტიანობა ძმანო და დანო. ასე რომ მისი უპირატესობა უდავოა და უტყუარია ძმანო და დანო და წმინდა ეკატერინეს თავი მოკვეთეს როგორც თქვენ იცით და მას ესეთი სასწაული მოხდა ზეწა მოუვიდა სისხლის ნაცვლად, ხოლო ანგელოზებმა მისი სხეული აიკაცეს და გადააბრძანეს სინასთის ზოგი ნამყოფია სინასთის თაზე, სადაც შემდგომ დავით აღმაშენებელმა ძმანო და დანო ააშენა ეკლესია და ვინც იმოგზაურებდა ხარ ზოგიერთ ნამყოფით იცოდეთ რომ ის დავით აღმაშენებლის ქართველების აშენებული ტაძარია ძმანო და დანო. მე მგონი ის სასწაული რაც ჩვენ ნახეთ აქ 21 საუკუნეში ოქროს თევზისა, ამის შემდეგ ეს გაგვიკვირდება მე-4 საუკუნეში ანგელოზებმა რო გადააბრძანეს ეკატერინეს წმინდა ნაწილები, რა თქმა უნდა არა ძმანო და დანო და ეს უტყუარია. ბევრი შეიძლება ვილაპარაკოთ. ქართველებმა ისე გააკეთეს, აი ქართლის მთები ძალიან გავს სინასთს და როგორც სინასთის ძირშია ეკატერინეს მონასტერი, ასევეა მცხეთაში ეკატერინეს მონასტერი ამ ქართლის მთების ძირში ძმანო და დანო, რომელსაც შემდგომ ოლღას მონასტერიც უწოდეს და ასე რომ იცოდეთ, ვინც არ არის ნამყოფი, აი გასაფხული თუ ვიცოცხლეთ და ღმერთმეინება მოვა და ჩვენ მოვილოცავთ ამ დიდ სავანეს, დიდებულ სავანეს მე-4 საუკუნის ძმანო და დანო. ესე იგი ქართველებმა როგორც კი აღესრულა ეკატერინე, ხო? და ეს ამბავი მოხდა თითქმის იმ თანამედროვე დროში ააშენეს ეკატერინეს ტაძარი. და ძმანო და დანო ბოლოს ეს საკითხი, რომელიც მე ვთქვი რომ შევეხოთ ასევე მინდა შევეხოთ ძმანო და დანო ესე იგი პავლე მოციქულის ეპისტოლეებს და ამით დავამთავროთ. ეხლა რა მინდა ვთქვა? თქვენ იცით რა დიდებული რამეა წერილი, ადამიანი რო წერილს დაწერს, ხო? ეს სიყვარულის გამო ხატავს. წერილი ყველას აინტერესებდა. და ეხლა გაქრეს კულტურა სამწუხაროდ მობილურის გამო, მაგრამ რა შეცვლის ძმანო და დანო წერილს? და აი ეხლა ნახეთ, წერილი ისეთი რამეა, რომ ყველას წერილიც კი, ყველა ადამიანის წერილი დაგაინტერესებს კაცს, ხო? აი იმიტომ იყო დღიურებს რო ავსებდნენ რაღაც წერილობითი სახის იყო, იპარავდა ზოგიერთი დღიურს, თუ გოგონა არ მიცემდა ბიჭს, იმდენად აინტერესებდა ბიჭს მისი წერილები, მოიპარავდა ამ დღიურს და კითხულობდა. და მართლაც საინტერესოა, ყველა ნებისმიერი ადამიანის დღიური, ანუ წერილი საინტერესოა. ვინ გინდა ეხლა თქვა სიტყვაზე ვამბობ, ხო? აი მაგალითად ჩვენ სიტყვაზე ვამბობ, ჩვენ სკოლაში იყო არაჩვეულებრივი პედაგოგი, საქართველოს დამსახურებული მასწავლებელი ნუნუ კილტავა, ქართულის, მანდა იცით ბევრმა, საოცარი ქალი იყო და რასაც სოდაობაა ძმანო და დანო, რომ ნუნუ კილტავას გაკვეთილები თუ ლექციებს დავარქვე მე, არ შემონახულა ძმანო და დანო. ან არავინ ჩაიწერა, მაშინ არ იყო ესე ვიდეო, აუდიო ხო იყო. ვერავინ ვერ ჩაიწერა და ასეთი ტიტანის მე ვიტყოდი, ასეთ საოცარი ქალის მასწავლებლის ძმანო და დანო, საოცრება იყო ნუნუ კილტავა. ჩვენ არიან ისეთები, რომლებიც ჩააწყობდნენ ამ დამსახურებას. ნუნუ საერთოდ არ უბრძოლი ამისთვის და თვითონ ისეთი საოცარი ქალი იყო და ქართულის ისეთი მასწავლებელი, რომ თვითონ მიანიჭა სახელმწიფომ ეს წოდება ძმანო და დანო, იმდენად დიდი იყო მისი დამსახურება სამწუხაროდ. აი ეხლა ნუნუ კილტავას წერილები თუ არსებობს, ვინ არ წაიკითხავს ამ წერილებს ძმანო და დანო, ხო? როგორ გაგვიხარდება ეს? ყველანი წავიკითხავთ ძმანო და დანო. აი, ავიღოთ სიტყვაზე ვამბობ, ეხლა მაგალითად მე ბაბუაჩემის წერილები ვიპოვე ერთხელ ბებიაჩემისადმი. და გავოგდი და აი განცად მივიჩნი ეს წერილები, ესე იგი ნახე, დავფიქრდი, როგორ ყვარებია ბაბუაჩემს ბებიაჩემი. მე მეგონა რომ ეს რაღაც ისე იყო რა.
ურთიერთობაში თითქოს არ ჩანდა ხო ეს სიყვარული და რამხელა სიყვარული. ან სიტყვაზე ვამბობ, აი ქართლოსის იცნობთ ყველა ჩვენი უბნები, ხო? მისი მამა არაჩვეულებრივი კაცი შოთა, ეშა გარდაცვლილია. ეხლა რომ ქართლოსი მიპოვოს შოთას წერილები, ყველა დიდი სიხარულით წავიკითხავთ ამ წერილებს, მანუ და დანო. რატო? იმიტომ რომ მამა რას შვილს ყველას დაგვაინტერესებს, ხო? და ასე შემდეგ. არსებობს გამოჩენილ ადამიანთა წერილები, ყველას აინტერესებს, მაგალითად ვან გოგი შესანიშნავი სასწაული მხატვარი ძმანო და დანო ასევე გამოირჩა წერილობით, აი წერილები აქვს ისეთი კარგი რომ და სულ დატაცებულია, რამდენი გამოიცა, იმდენი დაიტაცა ყველამ, ესე იგი მკითხველმა ეს წერილები ძმანო და დანო, რადგან წერილობას შევეხეთ, მე ერთ რამ ჩავსვა მაგ ერთ რამეს და გავაგრძელებ. ჩვენ დღეს გვესწრება გურამ დოჩანაშვილი, ესეთი სასწაული მწერალი, მე ჩემი მხრიდან მე მას ნობელის პრემიას მივანიჭებდი, რა თქმა უნდა და მას აქვს ესეთი არაჩვეულებრივი ნაწარმოები, კაცს რომელსაც ძლიერ უყვარდა ლიტერატურა და როდესაც მე მაშინ ბავშვი ვიყავი, ამას ამ ნაწარმოებს კითხულობდი და ეროსი კიდე თამაშობდა არაჩვეულებრივად. თითქოს გურამი ვფიქრობდი დოჩანაშვილმა დაწერა ჩემთვის, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარდა ლიტერატურა ძმანო და და. და აი ესეთი ჩასმა მინდოდა გამეკეთებინა და გავაგრძელებ ძმანო და დანო, რომ აი ვან გოგის წერილები ხო ყველ საინტერესო და მე მინდა ერთი რამ გითხრა. ასეთი დიდი ინტერესია წერილებისა და არაფრად არ ვაგდებ ძმანო და დანო პავლე მოციქულის წერილებს. ანუ პავლე მოციქულის ეპისტოლებს, ეს წერილებია ძმანო და დანო. ნუ თუ არ გვაინტერესებს კაცი, რომელმაც ყველაზე მეტად მიატოვა მიწა და ყველაზე მეტად ამაღლდა ზეცაში ძმანო და დანო. და მან დაწერა წერილები, ახალ აღთქმაში წერია ეს წერილები, ანუ ეპისტოლეები, ხო? და არავინ ყურადღებას არ აქცევს. აი ძმანო და დანო, ჩვენ უნდა დავიწყოთ კითხვა ამ საოცარი კაცის წერილების, ეპისტოლეების ძმანო და დანო და არა მარტო იმიტომ, რომ რაღაც ინტერესი, არამედ ამას სხვა წერილებთან შედარებით უდიდესი მნიშვნელობა აქვს პავლე მოციქულის წერილებს. და რატომ? აი ამას წინათ ერთმა მითხრა, შემხვდაო ორი გასტუკიანი ამერიკელიო და მითხრა, რომ თქვენო კაცო იქო მძლებიო გატყულებენო, რაღაცაო ფაჩუჩებს და დასაცმელებს კოცნითო, ზლებსო, ემთხვევითო, საწერიაო ესაო ქრისტიანი ბიბლიაშიო და საყარებაშიო, წმინდა წერილშიო ძმანო და და. აი საწერია, აი თქვა საქმე მოციქულთა მე-19 თავში. ხოლო ძალთა არა მცირეთა იქმოდა ღმერთი ხელითა პავლესითა. ვიდრეღა უძლურთაცაზე და მიქონდათ ზე ადებდნენ პავლეს ნაკარე პირსახოცებს, ესე იგი პირსახოცებს ჯერ მიადებდნენ პავლე მოციქულს ძმანო და დანო. და ეს პირსახოცი იმხელა მადლს აიღებდა, მოკონდათ ავადმყოფებს ადებდნენო და წელმოსასხამებს. ესე იგი სამოს რაღაცას აიღებდნენ მატერიას, მოკლედ დაადებდნენ პავლეს, ხო პავლე მიდიოდა ეხვეოდა ხალხი, ზოგი ხელზე მიადებდა, ზოგი თავზე დაადებდა და განიდევნებოდა მათი ავადმყოფობა. აი თუ არ წერია წმინდა წერილში და აი ესეთი გავსტუკიანები თუ შეგხვდებათ, მე გეტყვიან რომ ითხულებიან მგლებიო, აჩვენეთ ეს ადგილი ვითხრათ, აბა წაიკითხე ერთი გადაშელი და ნახე პირსახოცებს რო კოცნიდნენ და ადებდნენ და სამოსებს პავლე მოციქულზე მიდებულს თუ აი ნახე თუ არ წერია თქო. უნდა უთხრათ ძმანო და დანო. ხო და თუ პავლე მოციქულზე მიდებული პირსახოცი ძმანო და დანო ესეთი ძალის იყო, პავლე მოციქულის მიერ მარჯვენა ხელი დაწერილი წერილებს რომ წაიკითხავს, რამხელა მადლი გადმოვა ძმანო და დანო იმ ადამიანს, რამხელა მადლი. თქვენ იცით, ერთი ახალგაზრდა ბიჭი კითხულობდა ყოველდღე პავლე მოციქულის წერილებს, ზოგი რამ არ ესმოდა, მაგრამ კითხულობდა. და შემდეგ, როდესაც ამ კაცს გაუჭირდა, გამოეცხადა პავლე მოციქული და იხსნა და ამ ბიჭმა უთხრა ახალგაზრდამ, რომ
ვინ ახარ შენ? მე ვარ პავლე მოციქულიო, შენ ყოველდღე კითხულობდიო ჩემ წერილებსო, ამის გამო მე ყოველთვის შენს გვერდით ვიყავი და როცა გაგიჭირდა დაგეხმარებ. პავლე მოციქული ჩვენ არ გამოგვეცხადება, იმიტომ რომ არ ჩავარდეთ ამ პარტავნებაში, მაგრამ ვინც მის წერილებს წაიკითხავს, იცოდეს რომ გაჭირება ექნება, ხინი ექნება, რაც ექნება პავლე მის გვერდით იქნება ძმანო და დანო, აუცილებლად. იმიტომ თუ იმ ახალგაზრდას გამოეცხადა, ჩვენც გამოგვეცხადა, აი ძალა პავლე მოციქულის ეპისტოლეების კითხვისა. გარდა ამისა, თქვენ იცით, დავით აღმაშენებლო ოქროს ხანა შექმნა საქართველოში და იცით რატო ერთ-ერთი მიზეზი? იმიტომ, რომ ის კითხულობდა მომეტებულად პავლე მოციქულის ეპისტოლეებს და საქმე მოციქულთაში, რომელიც არის თითქმის პავლე მოციქულის ცხოვრება. და აი ამ წერილების კითხვით, რა თქმა უნდა, ცოდვებში თუ იქნები და სინანულში არ იქნები, ეგრე არ შეიძლება. უნდა იყოს სინანულში და პავლე მოციქულის წერილების კითხვა ძმანო და დანო გადმოღრის უზარმაზარ ძალას, მიიზიდავს ღვთის ძალას და როგორც საქართველოს ოქროს ხანა დაუდგა, თქვენ ოჯახში დაგიდგებათ ყოველ ოჯახს ოქროს ხანა ძმანო და დანო. და აი ნაწყვეტი რაც წავიკითხეთ ერთ-ერთ ფრაგმენტი ეფესელთა ეპისტოლე და ამის დავამთავროთ. მოკლედ დღეს ვიწყებ და მომავალშიც გავაგრძელებ ჩვენ ამ ეპისტოლეების კითხვას ძმანო და დანო, იმიტომ რომ თუ ყველა ადამიანის წერილი საინტერესოა, როგორც მე დასაწყისში აღვნიშნე, მით უმეტეს პავლე მოციქულის სიტყვა. თან ერთი რამ მინდა გითხრათ, დღეს პირველად ვკითხულობ ჩვენ ამ ტაძარში ეპისტოლეს და პირველად მარტავ და ნახეთ ძმანო და დანო რა დაემთხვა. ნიშანდობლივია ამ უბნისთვის. ამას ნახავთ ახლა ვინც ყურადღებით იყავით, მოისმინეთ კიდევაც. ვკითხულობთ, რამე თუ იყვენით ოდესმე ბნე, ხოლო აც ნათელი ხართ უფლისამი და მართლაც ვინც არ არის მოქცეული, ის ბნელში ცხოვრობს. აი ჩვენ მორწმუნეები ვართ, გავიხსენოთ ჩვენი ცხოვრება. სანამ მოვიქცეულოთ, რა იყო სამარცხვინო? სამარცხვინო ენა არ გვიტრიალდება აღსარების დროს, ზოგს ისე ცხენია ვერ ამბობს, ზოგს არ შეიძლება უნდა თქვა და ზოგს ისე ცხენია რომ წელი უკავდება ძმანო და დანო სირცხვილისგან წიწდება რეები მოდის, მაგრამ იტყვის შენობის ლოცვა მიეცემა და იბადება თავიდან ძმანო და დანო განახლებული ძმანო და დანო და აი ამაზია, ხოლო აც ნათელი ხართ უფლისამი, ვითაცა შვილი ნათლისანი ვიდოდეთ, რამე თუ გამოიცადეთ, რა იგია სათნო უფლისა და ნუ თანაეზიარებით საქმე და მათ უნაყოფოთა ბნელისაგან. ნუ იცხოვრებ სიბნელეში, არამედ უფროს ხამხილებდიცა, აქ უპირველეს ყოვლისა ლაპარაკია შენი თავის ფრთხილება. აი შენ ლოთი ხარ, ნარკომანი ხარ, კიდევ მძიმე ცოდვაში ხარ, ამხილე შენი თავი. თქვი რას ვაკეთებ? განაეს ცხოვრებაა ძმანო და დანო ზოგიერთი როგორ ცხოვრობს, შეიძლება ქართველმა ახალგაზრდა ნარკომანიაში გაატარო შენი ცხოვრება, რა თქმა უნდა უძრურები ვარ, სინანული იმწამსვე ძმანო და დანო. ეხლა ტაბლეტებს რო ყავენ, შეიძლება დაახტაპო წამლები და იწვე და იძინო, ეს რა ცხოვრებაა ძმანო და დანო. და აი ამხილეო შენი თავი. პავლე ამბობს, არამედ ამხილებდიც არამედ თუ ყოველივე მხილებული, განცხადებული ნათელას, რომლისათვის იტყვის, განიღვიძე, რომელსაც ძინავს, აღდე კვრეთი და განგანათო შენ ქრისტემა. ებძალებოდეთ უკვე ნუ ვითარცა უგუნურნი, არამედ ვითარცა ბძენი და ნახეთ, აი ნიშანდობლივი ჩვენი უბნისთვის. ნუ დაითვრებით ღვინითა, რომლით არ სიბილწე, არამედ აღივსენით სულითა, ეტყოდეთ თავთათვის და ფსალმუნითა და გალობითა, შესხმითა სულიერითა, უგალობდით, აქებდეთ გულითა თქვენითა, უფალს. აი რა დიდებული წერილია პავლე მოციქულის ძმანო და დანო და მე მინდა თქვა ისე რომ არ გამოგვივიდეს, იმიტომ რომ ღვინო ეს არის საჩუქარი ღმთისაგან კაცობრიობის. იმიტომ რომ თქვენ იცით როგორია ცხოვრება და მართლა ზოგჯერ დაღლილი, ნაშრომი გონებრივად, ნაშრომი ფიზიკურად, ან დატანჯული ამ ცხოვრებით ხო რა ხდება შინ გარეთ შვილები რა ჯერ მარტო შვილებზე ფიქრი, იქით იქ სამსახურში რამდენი პრობლემაა და რომ მოხდა და დაისხა ღვინოს დალევს ზომიერად 1 ჭიქა 2 ჭიქა 3 4 64 იმიტომ ქვია ძმანო და დანო 64-ს და რო დალევ აი ეს არის ბედნიერება, ხოლო სიმთვრალეს უარი ძმანო და დანო ეს არ შეიძლება, არაფრით არ შეიძლება. და მე მინდა დავასრულო შემდეგი
სიტყვებით შემდეგი ამბით, როდესაც წარმართებმა გამართეს პაექრობა ქრისტიანებთან და ერთი დიდი ქრისტიანი ჩავიდა მათ ქალაქში ძმანო და დანო, ჩავიდა და მათ ეგონათ რომ აი დაამარცხებდნენ პაექრობით ქრისტიანებს, ერთი დიდი წმინდანი ჩავიდა და სანამ ჩავიდოდა მათ წარმართებმა იმ სახლებში, სადაც ქრისტიანები ცხოვრობდნენ, იმ სახლების კარებს დაახატეს ეშმაკები. და გახარებული იყვნენ, აი უკვე დავამარცხეთო. და ჩამოვიდა წმინდა მამა და პირველი კითხვა რაც დაუსვეს, ესე დაიწყო პაექრობა. მან პირწმინდა გაანადგურა პაექრობაში, დაამარცხა და აჩვენა ქრისტიანობის აღმატებულობა ძმანო და დანო და მას უთხრეს პირველი კითხვა. წმინდაო მამაო, დასცინეს თან. აბა ერთი გითხარო, თუ ქრისტიანებს უპყრიათ ჭეშმარიტება, რატომ არისო, რომ ქრისტიანების სახლებზე ეშმაკებია გამოხატული? წმინდა მამამ უთხრა, ეს იმიტომ თან რამხელა სიბრძნეა ძმანო, ეს იმიტომ, სადაც ქრისტიანები ცხოვრობენ, ეშმაკ შეუძლია მხოლოდ კარებამდე მივიდეს, შიგ ვერ შევა. დიდება ქრისტეს, დიდება. ჩამოწიესა.